NASA Space Apps Challenge ეს არის მსოფლიოში ყველაზე მასშტაბური ტექნოლოგიური ჰაკათონი, რომელიც ერთდროულად ტარდება 180-ზე მეტ ქვეყანაში. 48 საათის განმავლობაში მონაწილეები მუშაობენ NASA-ს რეალურ მონაცემებზე, რათა შექმნან ინოვაციური გადაწყვეტილებები პრობლემებზე. სტარტაპ ბიურო უკვე 5 წელზე მეტი ატარებს NASA Space Apps Challenge საქართველოში. ყოველწლიურად იზრდება როგორც მონაწილეთა რაოდენობა, ასევე მათი პროექტების ხარისხი. იმისათვის, რომ ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტ მონაწილეს მივცეთ NASA Space Apps Challenge-ში მონაწილეობის შესაძლებლობა, გვეხმარებიან ჩვენი პარტნიორები და განსაკუთრებით მინდა რომ გამოვყო Selfie, რომელიც პირველივე წლიდან არის ჩვენი ერთგული მხარდამჭერი. Selfie კორპორაციული მდგრადობის ფარგლებში ახორციელებს მრავალმხრივ ინიციატივებს, რომლებიც მიზნად ისახავენ განათლების, ინოვაციისა და ახალგაზრდების განვითარების მხარდაჭერას. NASA-ს ჰაკათონი არის ის უმნიშვნელოვანესი პლატფორმა, რომელიც აერთიანებს ინოვაციას, ტექნოლოგიას და შემოქმედებას. ეს თანამშრომლობა სრულად შეესაბამება Selfie-ს მდგრადობის ხედვას, მხარი დავუჭიროთ ახალგაზრდების პროფესიულ და შემოქმედებით განვითარებას. ჩვენ ვართ გუნდი კოსმოსი, ჩვენ ვართ ბათუმიდან. ჩვენ პირველად ვიღებთ მონაწილეობას NASA Space Apps Challenge-ზე. არ დავიჯერო ჩვენ მოვიგეთ. ძალიან გამიხარდა, წარმოვუდგენლად. ჩემზე ბედნიერი ადამიანი დღეს არ იყო დედამიწაზე, იმდენად გამიხარდა. ჩვენი ჩელენჯი იყო დედამიწის დაბალი ორბიტის რეკლამირება ბიზნესებისთვის და ეს პრობლემა იყო ძალიან ბევრი ინფორმაცია სატელიტები გზავნიდა. ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ მას გადაგვეჭრა სერვერების გაგზავნით, რომელიც ამ ინფორმაციას შეამოკლებდა და ისე დააბრუნებდა დედამიწაზე. და სადღაც 40 მილიარდ პროფიტ ვიღებთ.